მოვედი მინი ალბომით, რომელიც დავასრულე გუშინ. აბერჩი მუსიკალური თემა. ზურგიც აქვს ნოტებით. წინა მხარე, რა თქმა უნდა, დეკორით. პეპელა არის ხის, დანარჩენი ყველაფერი არის ქაღალდის. იკრება ლენტით. და შიგნით არის აი ესეთი მინი ალბომი. ფოტოზომა არის 9 და 6 ნახევარი. ანუ 9-13 ნახევარი, ყველგან არის დასაწებებელი ფოტო. აი ამ ნაწილში არის გაყოფილი, აქაც შეიძლება იგივე ფოტო გაიჭრას უბრალოდ. თვლი რომ საკმაოდ სიმპატიური გამოვიდა. და ბარემ მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ნაბუშევარი, ბარემ მუსიკალური თემა. ეს არის ჰაიდნის წელიწადის დროები, შესრულებული მინანქრით. ვერცხლში და ასევე გამოყენებულია სპილენძი.